მოძღვარი ბიბლია და ზოგადი განათლება. მღვდელი ბიბლიას ხელიდან არ უნდა უშვებდეს. მინდა გრიგო ღვთისმეტყველი ამბობს ასეთ რამეს, რომ უპირველესი, ესე იგი, რაც უნდა კონდეს მოძღვარს, ეს არის ის, რომ იგი აი ხელიდან არ უნდა უშვებდეს წმინდა წერილს, ესე იგი ბიბლიას, წმინდა წერილს. და უნდა იცოდეს ძალიან კარგად წმინდა წერილი და რაღა თქმა უნდა არამარტო ტექსტი, არამედ განმარტებებიც, რომ ზუსტად გადაცეს ეს სულისკვეთება, წმინდა წერილის სულისკვეთება თავის სულიერ შვილებს. მაგრამ იქვე დასძენს გრიგოლ ღვთისმეტყველი, რომელიც თავისი იყო ძალიან განათლებული ადამიანი, ძალიან წიგნიერი ადამიანი, რომ მოძღვარმა, მღვდელმა უნდა იცოდესო საერო მეცნიერებებიც, ესე იგი საერო ცოდნაც უნდა ქონდეს მას. თუმცა იქვე აღნიშნავს ესეთ რამეს, რომ ესე იგი ამ საერო ცოდნას უნდა სიფრთხილით უდგებოდეს, ესე იგი საერო ცოდნა უნდა იღებდეს იმას, რაც მისაღებია და რაც არ არის მისაღები, რა თქმა უნდა ამას უნდა იშორებდეს თავიდან. და აი ასეთ საქმიანობას, ასეთ მიდგომას იგი ადარებს ფუტკრის, ასე ვთქვათ, მოქმედებას, იმიტომ რომ ფუტკარი, ნახეთ რა შვება, ყვავილებიდან არჩევს იმას, რომელიც არის კეთილსურნელოვანი, რომელიც კბილ ნექტარ შეიცავს და იქიდან აგროვებს თავს. და ასე უნდა აკეთებდესო მოძღვარიცო. და გრიგო ღვთისმეტყველს მოყავს თავისი მართლაც საოცარი მეგობრის და დიდი ღვთისმეტყველისა და დიდი წმინდა მამის მაგალითი, წმინდა ბასილი დიდის მაგალითი და ასეთ რამეს ამბობს. იგი იყო თითქოს და ცოდნის ხომალდი, რომელიც დატვირთული იყო ყოველგვარი ცოდნით, რაც კი ადამიანში წარმოუდგენელიც კი იყო, აი ამხელა ცოდნას ფლობდა. სხვა ადგილასაც ის აღნიშნავს მის ცოდნას და ამბობს, რომ მანო ისე შეისწავლა ყველა დისციპლინა, რომ როგორ ზოგიერთები ერთსვე სწავლობენ. ანუ ზოგადი ცოდნა, ესე იგი ცოდნა აუცილებელია, ძალიან კარგიც არის. და იქვე ესეთ რამეს ამბობს, რომ ზოგჯერო ზოგიერთი ადამიანიო, ზოგიერთი სამბრძოლო კანდიდატიო ამასო კილავსო საერო ცოდნასო და ამასო იმიტომ აკეთებს, რომ თვითონ არ აქვს ცოდნაო და უნდა უნდა სხვებსაც არ აქონდეს, რომ მისი უცოდინარობა არ იყოს ხილებული სხვების მიერ.